Sì. Non è che è un Io lo sentito. Vai, Scemo, amaro, dai, scemo, da un manschevelo, tafo. Quelma, resta tafsegram, idevertre, da adaturan, rossa cacelo, axele, zas, da margiovisage, da romisa uccidere, la moizile, ivani, scemo, scemo, Veni mamuli shviloba, dadam debia, politikis atvis. Dres, pirvelat, sakartvelos uakhoes istoriashi, quella oppozitsiuri zala, ertat dajda, sheikna formati quella minus erti, da quella mivedit imazize, ves danashaulebrivi rejimi, unda gavistumrot politikur saikiyoki. Ne, vidi magovanda, movaxeno, opozitsiur partiebs, quella partias, quella leaders, vintzakari, vintzkide moemarteba aket, ertat goma, saeto miznisatvis, muh chaukhreli bzola, aris garantia imisa megobrebo, rom aremato amtarobas moitsilebs, aramet, samagalito kveganov iknebit, teli dedamizisatvis, rasas gaikhania vimsakhurebit isedats. Bravo! Რა უნდა, ვერ წარმოვიდგენდით ბევრი, რომ 20 ივნის ხალხის გამარჯვებას, ახალგაზრდების გამარჯვებას, ახალგაზრდების სისხლს კიდევ ერთხელ გადაუვლიდა ივანიშვილის რეჟიმი და მშვიდობიანი განმშვიდობების ვალდებულება, რომელიც მან აიღო პროპორციული არჩევნების დაპირებით, იქნებოდა ფეხით გადავლილი და დღეს ეს მოხდა. დღეს ხელისუფლებამ განაჩენი თვითონ გამოუტანა თავის თავს და ხალხის მოვალეობა ეს განაჩენი აღასრულოს. დღეს საკონსულტაციო ოპოზიციური ფორმატი შეთანხმდა, მეგობრებო, რომ იქნება მანამ სანამ რეჟიმი არ წავა ისტორიულ მოსავლეთში. და ეხლავე უცხადებთ სრულიად საქართველოს, რომ 17 ნოემბერს 3 საათზე სრულიად საქართველოს ყრილობა გაიმართება. ეს ყრილობა იქნება ივანიშვილის რეჟიმის სასამართლო. მოთხოვნა რეჟიმის დაუყოვნებლივი შეცვლა, დეტალები, ადამიანები, პროპორციული, მაჟორიტარული, ეს ყველაფერი გახდა მეორეხარისხოვანი, იმიტომ რომ საქართველო ყოფნა არ ყოფილის გზას დადგა და ჩვენ აუცილებლად გადავლახავთ ამ ზღვას და ვიქნებით გამარჯვებული ხალხი, როგორც ეს გვეკუთვნის. ვინაურებ ისტორიული მიღწევა, მეგობრებო, და თქვენი დამსახურება, იმიტომ რომ თქვენი გულები გთხოვდნენ ამას, თქვენი სულები გთხოვდნენ ამას, თქვენი ისტორიული წინაპრები გთხოვდნენ ამას, თქვენი მომავალი თაობა გთხოვდა ამას, რომ ოპოზიცია საერთო მიზნის გარშემო გაერთიანებულიყო და ეს შედგა, და დიდი მადლობა თქვენ ამისათვის. ჩვენ არ დავიხებთ უკან და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ ხალხს დამსხროული იმედები, დამსხროული ოცნებები აღუდგეს, ქვეყანა შესგეს გამარჯვების დიდ გზაზე, ჩვენ შევდგეთ ლაშარის გორზე და ურჩხული გავგმიროთ. მე კიდევ ერთხელ ამაყივარ და სამუდამოდ ამაყივი იქნები იმით, რომ ვარ თქვენი ნაწილი, ვარ თქვენი სისხლი ხორცი, ვარ თქვენი სულის ნაწილი და ამის შემდეგ ვარ პოლიტიკოსი და ყველაფერი. მადლობა იმისათვის,
რომ თქვენ შემიძლია ხალხი შემოხსენო. მეტი მადლობა. თქვენაირი ხალხი შეუძლებელია დამარცხდეს და ამ გამარჯვების ნახვამ ჩვენ ძალიან მალე ვნახავ. გენაცვალე. ეხლა ხელისუფლებას ივანიშვილს მიმართავ პირადად, იმიტომ რომ ყოველგვარი ხელისუფლება დღეს საქართველოში არის ერთი გადამკიდები, თაღლითი, კრიმინალი, შიშარა კუნგელი, ვარად ივანიშვილი. მე მას მიმართავ. დაიწყე ბარგის შალაგება შენი მთავრობიანაც, შენი პარლამენტიანაც, დროზე დაახვი აქედან, სანამ ამას გააკეთებდეს ხალხი. ქართველი ხალხი დიდ გამარჯვებას, რომელიც წინ გველოდება, გაუმარჯოს ხალხს და ჩვენ მივახცეთ მისა. გრძელდება აქციები, ვიმეორებ, ჩვენ აქედან მხოლოდ გამარჯვებულები წავალ. რამენაირად მართლა მოახერხო, რომ საქართველოში გაეთიანო ყველა ოპოზიციური პოლიტიკური პარტია და დააყენო ერთ სცენაზე. ეს მოახერხა ბიძინა ივანიშვილმა წარმატებით ყველა 7 წლის განმავლობაში მხოლოდ. მადლობა ბიძინა, რომ გაეთიანე ერი და ფერი, შეგარი ყველა ჩვენ წინააღმდეგ. ამისთვის დიდი მადლობა. გეოდები წინა არის ძალიან მნიშვნელოვანი იმით, რომ ჩვენ მივიწყებთ ჩვენს განსხვავებულობებს, მივიწყებთ ყველაფერს, რაც ერთმანეთისგან გვყავს, და ვერთიანდებით ერთი ადამიანის, ერთი ძალის, ერთი პიროვნების წინააღმდეგ. კიდევ ერთხელ მადლობას ვუმდი ყველა ოპოზიციურ პოლიტიკურ ძალას, რომელმაც მოახერხა დაძლია შინაგანი ანტიპატია ერთმანეთისადმი და რომელსაც ქვეყანა დაშინდა, გაეძლიერდა. ჩვენი შემდეგი სპიკერი არის თარგო ჩარკვიანი. მოგესალმები. თვითონას ტელეფონი წიდოს. ვიტანა ტელეფონი ტიპ. შეცვლა ხوار გინდა. მაშინ მომიდა. აა, კავი. გაერთიანებული ოპოზიცია შევლენ, რომელიც ჩაიყარა. იქ ჩვენ ერთი ღირებულება გქონდა. ეს იყო დასავლეთი. ხელს მიშლის მუშაობაში. ქრისტიანი ბევრად ქართული იყო გაერთიანება. მაგრამ ადამიანმა ამუზურმატორმა რომელიც მიიტაცა ჩემი სახელმწიფო დაგვაერთიანა. დღეს სხვადასხვა ბევრის და ორიენტაციის პარტიები კონკრეტულმა თავის შემთხვევის გამო $1 ერთიან საქართველოს დაუმარჯო. რადგან წინ არის უდიდესი კრიზისი, საიდანაც ქვეყანა მხოლოდ ერთობამ შეიძლება გამოიყვანოს, სხვა ვერაფერმა. მხოლოდ აი ეს დავაანალიზებთ პირადად და დღეს ბატონი შავას ინიციატივის მისთვისაც მადლობას ვუხდი მე პირადად მას ერთად დავდებით ყველა, რადგან დროშები ქუჩაში! აიციო!